საერთაშორისო ფორუმისა და წარმატებული ბიზნეს და სახელმწიფო პროექტების დაჯილდოების ცერემონიალზე რადიო ჰოლდინგი ფორტუნა და ტელეკომპანია მიუზიკბოქსი დაჯილდოვდნენ. რადიო ჰოლდინგმა ფორტუნამ პრიზი მაღალი პროფესიონალიზმისთვის მიიღო, როგორც ყველაზე რეიტინგული ჰოლდინგი, რომელიც ხელს უწყობს ქართული ბიზნესის პოპულარიზაციას. გარდა ამისა, წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოება ოქროს ტალღა საუკეთესო პროექტად დასახელდა. ხოლო ტელეკომპანია მიუზიკბოქსმა პრიზი შოუ ბიზნესისა და ქართული კულტურის პოპულარიზაციისთვის მიიღო. ბიზნესისა და მედიის კონტაქტის მთავარი მიზანია საზოგადოებას, როგორც საქართველოს, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მიაწოდოს ინფორმაცია იმ პოზიტიური ცვლილებებისა და რეფორმების შესახებ, რომლებიც დაიგეგმა, განხორციელდა და განვითარდა. გარდა ამისა, ფორუმი პოპულარიზაციას უწევს საქართველოს თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებს მრავალ ქვეყანასთან. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დაჯილდოების ორგანიზატორებს, რადგან წლევანდელი ჯილდო ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. ეს არის ლიდერი კომპანია რადიო ჰოლდინგი ფორტუნა. მე სარგებლობ შემთხვევით და ჩვენს ერთ გუმსმენელებს ულოცავ ამ გამარჯვებას, ჩვენს ბიზნეს პარტნიორებს. გარდა ამისა, ჩვენ დავჯილდოვდით წლის სიმღერის დაჯილდოვება ოქროს ტალღის კონკრეტული წარმატებით. პროექტი უკვე მეექვსე წელია ხორციელდება. წლის სიმღერის დაჯილდოებას გულისხმობ და წელს ოქროს ტალღა გამართება 11 ივნისს ოპერისა და ბალეტის თეატრში და ჩვენი განსაკუთრებული სტუმარი იქნება მარკ მარტელი. წლევანდელი წელიწადი არის ძალიან გამორჩეული, ვინაიდან წელს არის ძალიან ბევრი ინვესტორი, იმპორტორი, ექსპორტორი სტუმრად 27 ქვეყნიდან. გარდა იმისა, წელს ყავს ძალიან ბევრი მედია პარტნიორი, საქართველოს ტელევიზია სრულად და ყველა რეიტინგული არხი. მადლობა მინდა მოუხადო მიუზიკბოქს მთელი წლის განმავლობაში, როგორც ერთობლივი ბიზნესის პოპულარიზაციის ის ასევე თანამშრომლობისთვის. საერთაშორისო ბიზნეს ეკონომიკური ფორუმი ყოველწლიურად იმართება. წელს მასში 27 ქვეყანა მონაწილეობდა. ფორუმის ფარგლებში წარმატებული სახელმწიფო პროექტების პრეზენტაცია და დაჯილდოება გამართა, რომლებმაც წვლილი შეიტანეს საქართველოს ეკონომიკის, ინფრასტრუქტურის, ტურიზმის, განათლების, ჯანდაცვისა და საერთაშორისო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებაში ყველა მიმართულებით. დიდი პატივია დღეს საქართველოში ტურიზმი და სასტუმრობის ქსელის მართვა. ფაქტიურად ჩვენი სასტუმრო ბორჯომიაისი მდებარეობს პარკ ქალაქის ცენტრში, პარკთან და მნიშვნელოვანია სასტუმროსა და ბორჯომიაისის სასტუმროს თანამშრომლების მომსახურების სერვიზი ჩვენი სტუმრებისათვის. განსაკუთრებით ის ინვესტიციები დღეს, რომელიც საქართველოში აპირებს ბუდდაისას. ყოველი ბიზნეს ფორუმი ასეთი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ასეთ ღონისძიებებზე ჩვენ ვაწოდებთ მესიჯებს თავრობას, ვაწოდებთ მესიჯებს ქართულ კომპანიებს და პარტნიორებს, ვინაიდან ყოველი წარმატებული ბიზნესი ეს არის აუცილებელი საქართველოს წინსვლისთვის და ქვეყნების შორის ურთიერთობებისთვის. ფორუმის ფარგლებში ის კომპანიები დაჯილდოვდნენ, რომლებმაც სახელმწიფო ხელშემწყობი პროექტების დახმარებით განავითარეს თავიანთი ბიზნესი, გაზარდეს წარმოება, ააშენეს ქარხნები, გააფართოვეს პროდუქციის ასორტიმენტი და გააუქმეს პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე.